გამარჯობა, დღეს 11 აპრილია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1981 წლის 11 აპრილს დაიბადა იტალიური წარმოშობის ბრაზილიელი სუპერმოდელი ალესანდრა ამბროზიო. მან პოპულარობა მოიპოვა ვიქტორია სიკრეტის შოუებიდან. ის დღემდე ითვლება ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ და გამორჩეულ მოდელად. 1996 წლის 11 აპრილს დაიბადა ნიგერიული წარმოშობის ინგლისელი ფეხბურთელი დელე ალი. ის თამაშობდა ისეთ ცნობილ გუნდებში, როგორებიც არის ლონდონის ტოტენჰემი, ევერტონი და ბეშიქტაში. 1986 წლის 11 აპრილს დაიბადა ჰაიტელი ადვოკატი, მსახიობი და მოდელი საროჯ ბერტინი. ის გახდა მის ჰაიტი 2010 წელს. 1984 წლის 11 აპრილს დაიბადა ამერიკელი მსახიობი კელი გარნერი. ის მონაწილეობს ისეთ ცნობილ ფილმებში, როგორებიც არის ავიატორი, ამერიკანა და გოძილა. 2001 წლის 11 აპრილს დაიბადა მანჩესტერის ურუგვაელი ფეხბურთელი მანუელ უგარტე. 2000 წლის 11 აპრილს დაიბადა სამხრეთ კორეელი მომღერალი კარინა. 1991 წლის 11 აპრილს დაიბადა ბრაზილიური წარმოშობის ესპანელი ფეხბურთელი ტიაგო ალკანტარა. ის თამაშობდა ისეთ ცნობილ გუნდებში, როგორებიც არის ბარსელონა, ბაიერნი და ლივერპული. მან კარიერის მანძილზე მოიგო უამრავი ტიტული, მათ შორის ესპანეთის ჩემპიონატი, ესპანეთის სუპერთასი, ჩემპიონთა ლიგა, უეფა-ს სუპერთასი, გერმანიის ჩემპიონატი, გერმანიის სუპერთასი და მრავალი სხვა. 1987 წლის 11 აპრილს დაიბადა ინგლისელი სოულისა და R&B-ს მომღერალი, სიმღერების ავტორი და მსახიობი ჯოს სტოუნი. 1984 წლის 11 აპრილს დაიბადა ფრანგი ყოფილი ხელბურთელი ნიკოლა კარაბატიჩი. ის ითვლება ხელბურთის ისტორიაში ერთ-ერთ უდიდეს მოთამაშედ. მას კარიერის მანძილზე მოგებული აქვს 3 ოლიმპიური ოქროს მედალი, 4 მსოფლიო ჩემპიონატი, 4 ევროპის ჩემპიონატი და უამრავი ტიტული საკლუბო დონეზე. ის სამჯერ დასახელდა წლის საუკეთესო ხელბურთელად საერთაშორისო ხელბურთის ფედერაციის მიერ. 1937 წლის 11 აპრილს დაიბადა ქართველი მთამსვლელი რომან გიუტაშვილი. ის არის ევერესტის დამლაშქრავი პირველი ქართველი ალპინისტი, ხოლო მსოფლიოში 394. მას მინიჭებული ჰქონდა საბჭოთა კავშირის სპორტის ოსტატის წოდება და თოვლის ჩიქის საპატიო ტიტული. რომან გიუტაშვილი არჩეული იყო რუსეთის ალპინიზმის ფედერაციის საკვალიფიკაციო კომისიის მუდმივ წევრად. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.